Nem si sati te zapti, targi da makradel. Kerot strafat da kargat, lamazi da sasmel. Ase unda gamozat da niva kerot, sahelo. Ase unda da ilambos, kamari da sahelom. Ak nem sim svili gvinda, a jak ti upro tvinda. Ak svečenula zapti vambis, rom gavaldot petri lambi. Nem si sati te zapti, targi da makradel. Kerot strafat da kargat, lamazi da sasmel. Să văd de dacă vine Gwenza. Bihago! Raga mi-a ridicat o scenă. Hacket, pitio, hacket. Ce ne obne, bro, scenă. Ori parcar lo geu harda. Da khra khra gezareba. Na musiar una condes am drou gata. Tu, nu îți ce bida gata gideba. E ti trena gadia. Cada de calo swarikshi. Agar cheri cu izani. Ovonda tu maga sa ke tu nu gamo ushep da. Khutri gam purchnit me da paki puka. Raginda mikhago raskishli. Rat akhare geti boroti agebuleti. Hola. Sheni choli sheuzlot ari? Ce mi-e primul meu gliz da gupi să mă vii rom șevit cu el, da ze guli gami ăsta țuda, da mas mere guli matu. Rafk. Vera da ver da vivi tre ce mi kiano. E anki rogor avar țoțhali mi zam karga. Unda gamoge glova jera shekai kalo i sheni primul ikmari. Da mere unda da kholo di kolas. Ai shen tavs ra serchodi anchuena. Uzrveli, tanam devo bisatu show perveli. Rakhini, ke tu kama mitani gana cheni. Vera, khirkha, vera. Buli ver Davita. Gada ke beli maks buli skari. Amo dena lodins gulma vagar gautsiet. Gada ke beli maks qolafis. E, absus că tu rovori de car. Tu doar ori te gremar tu, așa n-ar mena.
შეიძლება მეხლა თქვენს გარდა. მე ხალა ძილის დროა მე თქვენი. როდის აგძინავ კაცო, ჰა? შენ ამ ძილს ახი კაცო. არ აგძინავთ არა? არა კაცო. მე ეს ძილი არ არის არა? სხვა რამე, ჰა? მე ბოლოზე ღორებ როყობე დაუნგრევნიათ რა არის. ჰა? არ აგძინავთ არა? არა კაცო, როდის აგძინავ კაცო. როდის აგძინავ? ამის მერე? ჰო. საათში ერთხელ. ისე უნდა იყვიროთ. კანტორაში ვიყო, კანტორაში უნდა გავიგო. სახლში ვიყო, სახლში უნდა გავიგო. ყვარელში ვიყო, ყვარელში უნდა გავიგო. იკაცა, ხო. გასაგებად თავ, გასაგებად თავ. ხო, კაცო. წავიდო. ცოტა გიო კი არა ნახები მოს ბოლო გამარჯობა რიცი რა თქვი გამარჯობა აი ეხი ახალ სუფრელი ვენი სახელი გენეცალე მაყვალა მე გურამი მქვია გურამი კი არა მაგაი ბაკლაშკა ქვია არ მოგაწყობს გოგო შეგვარგინე ობოკუტი დაგაწყვილე თავი მაქვაზე მადლობთ. ვისი ხარ გოგო შენა? მაყალა ვარ თეკობებო თქვენი გოგიასთი ვერ მიწანი. უი. როგორ დაქალებულ ხარ? როგორ გალამაზებულ ხარ? მოდი ერთი გაკოცო. შედი სახლში. შედი გენეთ. დაამთავრე ინსტიტუტი. ჭრაგერვის სკოლა დაამთავრე. და თქვენთან გამანათილეს. მერე მერე შვილო. მერე თეკობებო ამ სოფელში. ყველა თავისი შესაფერისი თანამედროვე ტანსაცმელი უნდა შეუკერო. ვაი, ამათ შერმოული შვილო. ესენი აცინე და ახარხარ. რა ვიცი, ჯამაგირს თუ დაუნიშნავ შეიძლება მაშინ დაიყენონ რამე ტანზე. თორემ ამათ რა შეას. მაშ ეკო ძალო ეს გოგო გოგიასი ხო არ არის ხა გოგიას გოგიას ხა უი მე უი მე ეგეთი მსგავსება არ მინახავს გეგონება კაპიროკით გადაუღიათო ხა უი მე ჩაო მაგაინდა შენა ბიჭო თელაველი მკერავი რო არის ნობ არა რა არო იცნობა თავი უნდა დაანებო ე შენა შაშინებული ხო არა არ ვიცნობ რა თავი უნდა დავანებო ვინ არის ბიჭო შაშინებ აი ხლა კრიფეკვილები რეგისტრირებული ორგანიზაციის გენერალური ასამბლეის პირობა კომიტეტმა თავიტაშვილი არიჩკა რა არის ესა? აი რა არის ესა? თვალები გაკამოსაჭიჭკნი თვალები ეგი გამარჯობათ. გამარჯობა. თავმჯდომარე საჩი შეიძლება ვნახო? რა იყო შვილო? მე ვარ თავმჯდომარე. გამარჯობა. გამარჯობათ. მე თელავის ტრაკერვის ტექნიკუმის კურსდამთავრებული ვარ.
უნდა მოვაწეს რიგო ჩაცმა დახურვის საკითხი ამხრივ ჩამორჩენილ სოფლებში. დაჯერე შვილო. ვარლოდ. თქვენთან ვარ მოვლინებული. რა, კაცო. რა საინტერესოა პირდაპირ როგორ მაიფიქრებენ ხომ ეგეთ რამესა? ეს ამოსავალი ხო მაიყვანეთო. გართობა და სპორტი თავისთავადა. ახლა აბანო, ბიბლიოთეკა. ეხლა კიდევ ესა. საქმე იმაშია, რომ მე ჩემი საქმე მაქვს. პირველ რიგში, უნდა დავამთავროთ სალონის მშენებლობა, მოვაწყოთ მოდების ჩვენება. სხვათა შორის, გლეხსა ჭირდება გემოვნებით ჩაცმაც და დახურვაც. რას გეტყვი შვილო იცი? უნდა დაქსვას კაცმა იმ შენ ჩემოდანზე, რომლითაც ჩამობრძანდი. საიდანაც მოსულ ხარ იქით, უნდა წაგაბრძანოს. მაგრამ თავზევით რომ ძალა არა მაქრავქნა. მოვიწვევ კრებასა და ყველაფერ გადავწყვიტავთ. მაგათი ხარ. რა გინდა ბიჭო ცხელ? ის რა გინდა? აი შენა, შენა. გინკერავ დავანებო თავი. თუ რამე მახსოვდეს, არაფერი არ მახსოვს. ცხელ, ხელში ვიყავით, ბატკანი დავგარეთ. კინაღა მარჩავი ხოცე დღინოში. მაშ კაცო, მაშ. რატო ბატკანი რო დაგალით, მაშინ არ დამიძახეთ. ვის ალაპარაკები? გინკერავია ჩამოსული. დეკოიტენ შუბაკუნით დადის. კარგი დგაცო. ერთხელ მეც არ მემახსოვრება და მერე ვნახოთ. და კაპჩკნი და კიდს შუაზე გაჭრიდა და ხევარ თვითონ აიხებდა და ხევარ მე დამიდებდა თებსზე და პროტეულიც გვედგა ყოფშიც დარგეთი ხალო კიდსაც გაგიძლი პროტეულსაც გაგიძლი გომსაც და ნახოთ აკას მაიმიზაზე ძლა კონდა. ძინა ფის ხისტო გაკა და ლამპის ხშოლას აღარ უყურებ. დიკვირ სინათლე არ წამომაყვეთ რა მეთქი დაი.
Rasa cirat mi-a șeri ziratri. Loti har. Cuinis burna. U cultură. Calți rogul de voi că ți-ai zitareți. Deli soaneli, saramu soaneli. Hai că da bale bosta și dama vi. Modi, calu, modi. Gada care pe care vidu. Vidu, gata, vidu, va. Şen s-a dragă mie chete vegrei n-a țemina pe O, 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 chica smara me da gishalota. Nu da me zahna, cu oara mă cu fidu. E ce mi-a gărit și mea cu prost. Idi, idi. Modi, trebuie, modi. Hă, modi. Nache, biciul, Alan Zulizis. Ne dlișe și-a savit, ițu, va. E hălăra ceanzi de bulicone, mis patroni copila, ici oanip ca erau ei. E, la nacă le bebeci, a? Ai cearele cu aroi poți, ai răb de sahșița, ai răb să... Nacă, tată, nacă. Da, de cifiru. Ce mă, șobelo, halco. Cuentan, sagangebo, miuline, vid, ceamovida, Telavis, Kirovis, Sahelovis, Črakervis, Sastavlevlis, Kuz, dam tau rebu. Kventa švili, magvala. Am patio san Adamians. Tava le buli ak šveni kolme urne glehobis, čacma da churvis, moce si rigebis sagitri. Vin memro egre čacmul da churuli gnachos. Ta bidžerebs ro gegmebs gada čarbe bitu asrulev da. Amo dena savčo saba debeli mokvavs. Hvali dam šveni mkeravi da itkrebs kventan mužavobasa. Mi ai vicinat cu un tavis din Arahar. Amidom, Kervis pulsa, dar ghicui tam și roma dreze. Arda e tot ce le de la baraghi. Tu îmi sunt la situație ca musulă ca mă urzandez. Pau cu tertmanet, salu. Tertmanet izmet din mine, poate. E hala la tavaria. Pati ce muli ma cu la putro, se face izle, ma le dau am taurot saloni. Titom, rotito și roma dreze, mușaut. Tu când țara perida ca câteva de sa ertos, dacă mi s-a zgava că te-am. Erti, abas gavit să zicem nevade. Eset agar damanegut. Parem taibi kadagit ro, agar apersi era giriot. Bazi ki kalo shen manda. Nu zavu tukrebi khome samgele gochivita. Sul sheni mogonili es atati mama dagloba. Es tignebio, kino, akhla modebio. Jamatat, sakshi dabuzuli sakoneli veodeba. Kani oni tvam koda. Dami shi dabuzuli. Mashe gre. Ერთი კაცი არ დააკლდეს, როცა დაგიძახებთ. უახლოეს ხანებში უნდა დავამთავროთ სალონი. აბა, შენიცი, სახლამდე მიიყვანე. ხილად წესერად იარე. კარგად იყავიგე. Davide, ce te-ai făcut? Mă cuvânta. Burnuta. Am dorit să cred, Davide, în fiecare mare. Filme zahis. Rogor, mă cuvânta, ce-i nisopeli? Gargă. Gargă, sopeli, am dorit. Zalian, ce para? Pie. Vici. Gargă, calia, te-ai cotat magram. Ba dar obișnuiesc, mă gândesc că mă dăm grijă magra. Mama ce m-a topit de afară, dar te gozalo, sui șoț galași aga mi-a dat atene. Sat gali zarli, rogor gai mete. Sat gali mi-a rugat, vreau să-l izan tari panjara și hoga cruli. Uce mod gada ito. Au rogor mi-a fost tauli. Mova, șașer, muhle bam disipo. Ai am toxicit izgadmova in savis gegmașia sruleps. Aha, ca! Ani gulitit, rogor va la parake tam halda, ha? Ala șenă droze exagoniro, ca ich sa se sohani gzada, via tois. Sadmi, iari negatu. I eti tgeru na mușava, ori tgeru mușave. La gadine ce-mi gaha. Mai țam nahu. Roze bijo, rasi grite bi, natar si kagore bu, bir roge khar. Apelito,
Rașul. Ide un șef șențul polonici ca vi servizi. Rau ca vi sa istorio servizi, ha? E nici am chiti costiri. Ari ce-o dici oră mego provis materi veze ca exani diro. Ca vi servizi ce-am ochitan, da? Era a pe pe da matli mai spi. Cuar mocton, sigă? Ახალგაზრდა ქალია ჩვენი მკერავი. ადე კიდე არ ჩუქე რომ გავაცხობთ არა? კარგი ხალო, ოღონდაც ეხლა მე თავი გამანებე და ეგე ხირხალა, ეგე კოლა. გათხოვდეს და ვაჩუქე. აჰა. Hadi bir yu. Uru yu oldu. Var mıydı? Tamar yu. Tadak diye seni bici. İyi. Man kansa gidin. Ver abi bu ne bazı. Kamukri filmin ağzında yemiz kapsa. Ato, მე მგონი ქალი სამბავი უნდა იყოს. Яйци, ვისა გასას ეთი უფრო, ა? Რა თარი უფრო? უფრო არ არის. Მაგრამ ეხლა სიყვარულის დრო იყო, გაცო. Яс მოკატო რასა? სიყვარულის დრო სუ არის. Რას მიქვია დრო დაამინდი? Joisa, mas tu ans? Egri. Sheram da gama par dik. Ai meram de netel ta dia. Ulis ki vile bistam chem. Ichi ne kato ichi ne da. Sitsi ligi sholis. Khom gamo sta di nakhi vare puru vita da. Ge, sa da kha. Dacă ai ieți oreba, mi se dăva tine. Și ni dudură mi dai fai, dar o. Și cam ce gărgoi ce ni simi zis ca su că bun de dar. Mă gram ra, dat cu amia rohe de fi am ochi. Te da și ni o, fevri pira i mocta. Și ni de dam tili ochi de na, me ți scrie sa pari. Scoat cu enat gile, stai să-l gamă cu dacare, mă gram. Cu ea cum sirți cu lirea are, iar e. Papașulu, mohle dige nasoli. Papi, ut, hara, elis, baran, kiviai, ima iu patrono huara u goni var. Magi si si dvega u navi el chavi aro, bijoi. Da, unda utra, da, lian ca ech matulia. Se mod goma zemi ga trojev, ega ri da ega. Da, sam, Petru, am sam skesera tari neben. Da, ita, gogo, hubro balici. Radioze dar ikhenet mebi. Shena es pederi musti ar mokudes. Aberas maimunot. Modit mogokhmaret. Era chamot. Aba modit khon. Moat derti. Mai tek tur pame mamatsi. Ekik mita. Kare da. Kale dukat bijo.
ერა გაირავია კაცო. სახში წაიღე უარ არაფერზე გეტყვის. ბურნუთ. აი შენ ბოლო ეგ არის. აი ჩაო. გამოიდი, გამოიდი. მოდი. აჰა. ამხანაგებო. ილოცავთ ღირშესანიშნავ დღეს. ახალსოფელში სამკერვალო სალონის გახსნას. ეხლა ჩვენი საყვარელი მკერავი გიჩვენებთ, თუ როგორი ტანსაცმელი უნდა ატაროს გლეხმა, რომ ყოველი სამუშაო და უქმე დღე მისთვის დღესასწაულად გადაიქცეს. სამამულო ხსოვილისგან, ახალგაზრდა ქალისათვის, მოხდენილი ტანსაცმელი, გასახარი თვალისათვის, დააკვირდით რა კარგი, თავისუფლად საყვარელი. გალამაზი საყელო აქვს, როგორ შენის მაკმარი. ჩემო, ჩემო, ეს ეს დაბლას! მამა ჩემო, ძალიან გოხდა თითის ყველაფერი. თავდო მარემ უთხრეთ ეს გამომუშვა, მაშ? ჩემო, დედრეთკი! ჩემო, დედრეთკი! ისე ფერხორცით არაუშავ. მაგი გული თუნა როგორ ავცემეთ თანასოფლეს სამი დედა ვატირებ. ჩვენ სოფელში ტრაქტორისტი ბევრი არის ქებული. შეუგერეთ ტანსაცმელი. ფიქრობ, მოხერხებული. ამ ჯიბეში ქლიფს შაიდებს, იმ ჯიბეში ხრახვის საჭერს. აქ სათვალე შეინახავს, აქ კი მინის საწმენდ ნაჭერს. აბა ეს ხალათინა, ეს ჩავაცა მევენა. როცა გინდა გაიხსნება, როცა გინდა შეიპრება, უფრო მოსახერხებელი ტანსაცმელი არ. Ты оперишь, то гена марто шения. Хачи пари! Дарбайс, мандилосас, дамшинец эфте. Кога метат саджируа? Ханцюмас, ханцесе. Тарги, ахал модурия. Дагвырдит сахелос. როგორ შენი სამკაბას ბაფთიანი საყელო. ნიკოდა, დაიწი. ჩაიცვას ახალგაზრდა კაცი. განამარტო ქალებს შვენის მოხდენილად ჩასმა. გამოსასვლელი კოსმი, ჟილეტით თავისი ფერის, გინდა სტუმრად გინთქორცელში მოწონება ელის. ეგრე იარე პაკი ბუგ სამიჯოზე, ეგრე რა ციკი მართულ გააბა ვენახში, აი? ეხლა წარმოაჩვენები ჩემი ნიკოს, ა? ახალი კაბა, ახალი კუთხე. ვის არ უხარებს ის? ლამაზად ჩაცმა შვენი სუყვარას. ვისაც სილაღე სურს. ამისამოსი გმატებს მხნეობას და სილამაზით ბავსებს. როცა გაცვია ასე ლამაზად, გულიც ხენით გაგზავსე.
დაბალ მაგრამ თვალები შემოცეცება იცოდა იგეთი ანი სამოსიანად ვიწებოდი გოგო ხოშავი იყო დაბალ ბაიმე თვალებით მამიდარიელა გოგო თვალები ერთი წნახოთ ველის ციხელები მოიგნებ ლინეინგით მე ეყვანათ ერთი ლონდრე ხელი როგორც არ ჩამოართვი მაშინ ვე გავიფიქრე არამეთქი გოგო მოსატანი მეეტანათ გოგო შავი ლაკი ფეხსაცმელები თავი თეთრი ნასკებით ოქროი საათი თავი ოქროი სამაჯური რედი გული გოგო კასინკა აი მე ერთი გაფიქრება გავიფიქრე ხა ემე როგორ შეველიო სვიმონაი თვალები გული თინამეთქი მაყვა მეორე დღე გედე მეყარა და სყველაფერი დამავეწყა გოგო ის გამე იმათი ვენახის ბოლოზე ტივის დინზე გავატარე გოგო აი მე მაშინ ყველაზე ბედნიერი ვიყავ მაყვა ყველაზე ბედნიერი გოგო ტივიზინის დანახვას ეხლაც ვერ ვიტან. მამა ჩემა, გოგო, იმ ჩემი ცოდვით სამზე არ დამაყენა და მიმგვარაი ვერის ციხემ. ძუნწი იყო ძუნწი მაყვა, ძუნწი შეუდარებელი, უჟმური და ღვაძიანი, ის არ გასახარებელი, ის არ გასახარებელი, ის არ გასახარებელი, უჟმური და ღვაძიანი. ცნებებში ხარატობდი თივისინი სუნით განაცამები მაშ რამეკნა ლეში იყო უნია თუ სადიმის დამე სად ზვიმონას თვალები Don't let it go.
ქალო თუ გააოგნე გოგო კაცო. მორთავს მისა და აღარ გაჩერდება. უფ, ნეტაი შენ ქალების საქმეში რასერე. მაყვალ. ეგა თავმომანე გამოგვატანა. ეგე თვითონ მოდის. ამისაგან საგაგებო სამუშაო დასაწყებელ უნდა ჩაგვიკერო, გაიგე? გავიგე. ბა, ბამუ. თავად რა იყავ ამ გაფამს უნდა გადაბამ. მადლობ. გამარჯობა. გამარჯობა. შენჯირიმე მაყვალა. პირველი ქსი ამათაუგეზომები. ესენი მეველეები არიან. და სამუშაო დასაწყმელი შეუგერე. თორე მე დასაწყმელის კერვას მაიმიზებენ, დაიწყებენ წანწალსა და ვენახი უპატრონო დამრჩება. მადლობთ მაყვალ. მაყვალ, ჩემი პირველი ქრის ბედზე ერთი შავი კაბის შეკერვა მინდოდა გენაცო. კარგი, ქალო. დაასვენე ის კაცი საფლავში და დაგვასვენე ჩვენც არა. ჩვენ ამ მხოლოდ გათვალისწინებულ ტანსაცმელს ვკერავთ. კოლმე ურნეებისათვის სამუშაო ტანსაცმელს. ა! უხე, შეუზრდელი რა უნდა მას სამზომარე და აწუსკიან. გიდი, გიდი, გიდი. ორე, სულაკი ფუჭდება საქმე. დადი. აჰა, მე ხო თქვი და შენ როგორ გინდა გააკეთე. თამაზა ჯინსის გამორთმევა. აბანოში დასვლა. ხვალდილით ადრე, სალონში მისვლა, გარეთ გამოყვანა და სიყვარულის ასლა. რაც თავარია. წინტლები არ უნდა ჩამოუშვა და მაგრად უნდა ვიდე. თავში მარია შემოსულა? არა. კაცოსა დაიკარგება ხოლმე რა. პირველი გაკვეთილი გვიწდება. აჰა. მადლობ თიმი. რა უნდა იმას ვაპატონ? ვისა თიმია? ვიტო მარიცის. ვისა დააგე ელის ბარან ბურნა? იმით მაიკიდე მე უყარ. რაი გადაგო არა ეკუჩი შოები. ლარი ხარ. ფათიაუ დათი ხარ. ვაჭრობ ტეკულიან ტოპ. განა გეპატიება. შენგელიძე მარო. დროს ატარებ თქნარე ბაში უსაკმული ხარ. ბარგი შეგრული გაგ პაგი თუ დროზე არ გაასად მერე შეიძლება გვიანი ფუს. ვაჭრირო მე არაფრის აცარ მეჩინი. კეთლის გაზეთში უნდა გამორჩიმო დავის ლექსიანი. როგორ ჩაქოს განაიგრეთ ვინტრო? ხო. დაახო, დაახო. ხო, დაახო. არც ნერვებს ავიშლით და არც რა.
Gana moparuli galqide, agrens amas mokhvedria tskheli tkhvia. Ara kalo moparuli galqide, movipare shemonavshena, ha? Ara ka, raunda, vit rasushli, ratka shino ratka, adisi ara tsangi, ha? Agrens kelgoba daikamse tashe. Adisi shena mozarde proaro, etilo sakatalis pozia, meore venisi, shemonavshena. იყოს რა შეფეხებათ მინდა რა. აიღე ბიჭო გას თუ ხია. ელა მაგჭირდეს კაცო, წასაც თქოს თუ პულსა. ვარა უჯიშო რა მეებჯო. რაღაც დეკლარაცი უნდა გამოვიყენოთ ეგა. მოძოლები შევიდეთ ხა. ე მოდი ვინც არა? შენა ქრაგინდა. რატო ვენახ შერახ? მე და გივილო მარა. ძოლები შეთვა გადავწყვიტეთ. ხო გაგეთქვენით რა სიტყვა? იო. რა დროს ძოლიამ გაგანია მუშაობაში? შერო ხავ. იმაი რო ხავ. შენა კატურა პეტი ხوار გვირები. თანას ხარჯი ხარჯია ორივენი ერთად შევირთავ. ძოლი რა ჩემ ფეხებად გინდათ ნედავიძოდე, ა? აი და მასი შენი ძოლი. შენ ახლა გასი ვენახებს უხარაულე. დერჩელს რომ მოვჩემ. ძოლსაც მოგცემ და ძოლის დასაც იმ შენი გივილოსათვი. გავყოთრამე შავივარ, დაფარივარ ძისკა. პატრუ, ეგრეობე შეიძლება ძოლში და საპირისო მართალია. ნე დავიწოდე რა შენი დიპლიბიტო თავი საქმეა, აი. სიმდრილი და სიმარიმე, ორივერთად მოდიო. შემეშინ და სიგნის ძინარი მე შომდა შემხენე და შემეშინ და სიგნის ძინარი მე შომდა შენ აბიჯუ რა შემოგიძვია ხელი აკაკი წერეთელივით არა არ უნდა შემოვარო ვენახს გაჩემოხან და ხან ამო ბატრო შენ შენი ძილი დალიე და მერე ნახე თვითონ როგორ შემოგიარო რა ხელი გასო შენი საგმისა არ გუშებ თავდომად ე რა დროსოლი ამ გაგარია მუშაობაშიო მაგის დედა გიყვადირებ მაგისა აბა თავად მოძდომებოდა ცოლი რა მუშაობას და უწებდა ყურებას? დიდი მუშაობა არა. მოდი გაცდა შენცად. და შენ და სინჯე ორივენიცა. ჩემი შენი რამ გაყო ხა? სამსახურზე კიდე ნუიჯავრებ, მე ვიყურებ ორივეს მაგივრათა. აი თაკათო შენა. ხალის გულისთვის სამსახური დავკარგო ხა? ე ბატრო. შენ არიცი რა თბილია, თბილი კერა. ფილი ლოგინი რა სიტყვა სიმხურვალე აკითხა პაპანაკებაში კიდე ე ბატრო მე სხვა სიტყვაზე გელაპარაკებ მე გულის სიტყვაზე გელაპარაკებ ახლა ამსვა დამსვა და მალუცა ფეზოში ჩამსვა არა ძმაო ვინც მალუცა შეიძლება ხელს არ დაიწყოს ყურდღელ არა ნაკლები ხალია ისედა რა ნაკლები ყურაგონია მოდი რა ფრედი. ხარორი ვიკინო შტაუპატიშო და დავნიშნო. ბაირა. გამარჯობა მაყვალ გენაცვალე. დაგიმარჯესო. ერთი ჩემი ამხანაგი მოვიყვანე გოგო ყარაულაშვილი ქეთო. გაიცანე. გამარჯობა. იგედი თავის უბედურია გოგო. ცხვენი ამ ძლის წამოვიყვანე. კაბა გოგო შასაკერი შავუკერე რა. ეს როდინდელი ნაჭერია. აინე. როგორი კაბა გინდათ შეგიკეროთ. ამაი გოგო. ამაი გოგო გრძელი სახელოებით უნდა იყოს აუცილებლად და კისრამდე შაკრული. ეს ხანაერ კაბა არ ჩაიცხეს გოგო. აბა. ადიკი.
გამარჯობა მოყვა. გამარჯობა ბურნუკ. რამე ხომ არ გინდოდა? ხო რა, რაღაც აქ მე მაგდა. აი ესენი წავლე და გაწუ. აბა ეხლა ჩვენ წავედით გენავ და კაბაი ნუ დაუგვი. კარგი მე მოყვა. კარგად იყავით. მე გაწყინოს რა, მე მითხარ. კარგი გეტყვი. აი ხალხია რა. რაღაც რაღაცეს მიედმოედება და. იცოდე, არ დაიჯერე. თუ რა მე გაწყებს რა, მე მითხარ. ზუყალას ნუენდო. სულ ეგარი ბიჭო. აი ეგარი რა. რაო ბურნუტ, არაო? აი ცერტი. პაპა პაპარადაის ხა? რაო ცნაურა? აძგერ და თითქოს რაღაცას არის, როგორც შიშის გამსვლა ნაბუნი, პატარა უკრიშველის. თითქოს მზის ღრმა ინათაღამი, გაგრა ტრდიან იმდეთე. თითქოს ვიღაცა შეხვდეს ამი, რაღაც ჯადოს მურსი. გაუმარჯოს, ჩვენი თავი უცოცხლოს ღმერთმა. აკმაროთ რაც თიმარტო ვეშდის, თიმწუხარენაკ. იყუნენ კბილაც. იბედრია რომ შეაბერდნენ ერთი მეორე. გაუმარჯოს. გაუმარჯოს. ისე кайდაც კბილი ულაშები გია. იმიტომ მასარი ეგეთი ეშქიანი, ეგმე. დედა თქვენი უფრო გიყვარს თუ მამა თქვენი? ორი ვენიცა. მაინცა მაინცა ორი ვენიცა. იგრე ხართ როგორც ყველი და პური. აუ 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 მან ჩენებრი ვიმღერო ბიჭო. რა უყოთ რომ შავივარ დავწვარი ვარ მზისაგან, მეცხომ ადამიანი ვარ გაჩენილი ხოთისაგან, მეცხომ ადამიანი ვარ გაჩენილი ხოთისაგან. ხალხნო, ეს ხორება ეგრია, ვივლით ვივლით და გადავივლით. კარგის მეტი რა შეგრჩება? ვისაც ჩვენი ერთად პურიშჭამა გაუხარდება, დაგვინახავს ეთქვის ოჩაღ ბიჭებო, თქვენი ჭირიმებო, იმად გაუმარჯოთ. დას ბიჭო. ნუ გაუდილავი ბიჭო. გაბო გაბო გაბო. იმყოფინე რა გივილო გენაცვარ. მაიზა გო. რავალ ჯამიერ, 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 რავალ ჯამიერ
სკარი გამიგე ჩემი ხენა შენაკა გული სკარი გამიგე ჩემი ხენა დავარდა ჩუნდები ეგაცო ეგარი გაჩუნდები ენ ესენი ბიჭა ბიჭო შენა ბიჭა ბიჭა ჩაი დაგმოგა მე კაცი ვარ დუპროპკა ზადამ ხომ ამათი გასატარებელი დები ა მოდი რა ხო მოდი რა დიდი დანე მოხარ რა შეგული არ გაიდახო ბატრო ჯიგანში ნაზუქივით გოგოები მეგულება სახმელ შუაგზაზე ხომ არ უნდა დავიკეთო დასამცრებამდე უნდა დავდინავდე მა გივილო ცოლი აღარ მიხსენო თორე ცოლი ლაპარაკობ კიდელა კიდელა საკლაპარაკობ აღარ შეს კაცო მალო ვორ გინდა კაცო უშრომლად რა მოდის ხა გვარდი უეკლო თუ ვისე მოუგერე აი ცა კაცო ¡Vamos!
Modit, modit. Rambavi, xalqo. Ama sigurete. Katsi, natsut kampes damgzasa. Titon kide ketani vidgokones. Sachi ki makanashi. Kargi, ho, nu moskdebi khome chapant qoresavita. Chajdeba marasizam.
Romel uçurdu truka. Mayık ediyor ki. Sami uçsi ya. Ama ama evi kalı şeyin akarkovitsi siçimiz gitsen. Tüküy hir kalır aginde. Mayık ediyor ki. Ketu. Kuar şevinde bir ses kadıma var. Saat o tirknim gamo güvide sıradı. Obiru a chadă chile sau sugar nici n-a gădmuti. Nu răvis că nu dai nahvebi. Nu da marhab tot chvat. Ce n-a chadri jandi că tu? Ne vitsi da ce ma cuman ma. Era gazo. La care mi-a gădit era. Mogita se ven. Anego, kagera. El sulm koda vidre movidodi. Randeni me khoten darchi darchio. Shens gar datsoli ara isa khaso. Edres nu nu kwa khulia ze pomagrama. Ar darchi. Sindelis matrahi. Punti koda magiosani chan badi imiton rom qovel dghe galishili mosuli qalda chan didi da tsoli gagam charabida. Ratmiza kali. Yo kharo chemo ta ovidi ekhla. Ekhla ta debudar. Давай, мы тебя ехал, нас сега боза полиси тоз пас, мара ваш дави, я бы смети. Вида ви мы горе, мы на кеде, ай, и сам гам да. Мы на кеде, ай, ам, тут ты схай, чаве хвеви, ай. Мара лор гида, ари стирар. А? Ай, туаре. Эй, ламо, зам, туаре, гасо. Pare. Pare. Da, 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 da,
გაგექცევა ისევ დაგიბრუნდება. მოა მოა მასა წავა რაქნას რომ ვერ დაებიცვა აქ ამოდე ვერაფრით ვერ გამაიგლოვა ვიცი ახლა ცრამთა სიქით წავედა მაგრამ ბოლოს მაინ ჩემთან ეს ალბათ დაჯავარებულო მა სიჩქარეში მძევლად დამიტოვა რა ხანისებ ძველებურად იდია ესე იგი უე ძველად მოვა ე ანიკო ქეთო იდრობა მქალობა გასახუნებ მოდი ქადარა შერიდან იძახი ვა გოგო არ გეზარებოდა მარტო კაი ხინკლიკეთება გოგო აი მე ეგრე დავიღალე ქეთო ეგრე დავიღალე ლამის გული ყარფუზივით გასქდეი და გადმოარ მე რა მოგარბინინე მე ლავერი არ ე მარტოები დავიღალე გოგო ზიხაროთ კედელშუა გამომწყდეული. ათას ფიქრსა და დარც ეჭმეინები გოგო. თავი აი ეგეთი გახდება ხომე აი. ეჰ, ჩემო ბაბო, შენი მას მაინც სიტყვი გათხოვილი ყოფილა როდისმე. თვალი ჩემსავით გაუშლელ მჭკნარ ყვაღს დაუდგეს თორე. შენ ნავიძგინე ხარს და კაცს. შენც მართალი ხარ ქეთო. რატო პატრონი არ მოუკალ, რატო მე 4 თას არ გავთხოვდი გოგო. იქება ბეცავწეოდი. კეთო ვინ არის გოგო? ამა საქრე უნდა მუდროდროს. ვის აკა? ვინ უნდა დაინახოს ხომ და დამდო შარაზე? საცავინ ეს ფეხია უცდება ყველამ ჩემს სეზონში უნდა მოადინოს ბრაგვანი. რა გაქნა ეხლა? მოდი გითხარი კეთო წავდა ფიჩხის სიმბოლოში თქო. მარტო ყოსო დაგინახავს. გაბრუნდება და წავა. კეთო ვა როგორ ხარ ბაბუნ როგორ ჰა კეთო ისადღა კეთო კეთო ბიჭო თონი ფიჩხით ვინ წავიდა და დააგვიანდება ჯერ ვერ მოა გოგრა მომტანი კაცო მაგის სკოლაზე გაიზარდა და ეგრე უნდა მოსულ ღარშებ ძალიანაც კარგი გიქნია ბიჭო მარტო ხელა ხალია ე ხირხალ მამბეზრდა მარტოობა და გადმო ძნელია მაშ კაცო მერე რა დადიხარ ეგრეთ სალკაირები ვით და შენ გულის გარები გამოკეტილი არ გექნება მე ხო ვიცი გულის გარები კი ღია მაგ ბიჭო მაგრამ სადღა ენახავ ახლა სანდოკაც გახსოვს ხირხალ რა გოგო ვიყავ ბიჭო მაშინ ის ღირსი ვიყავ რო ბოლოს ეგრე მინდურის თაგვით მარტო დავრჩენილიყავ როგორ არ მახსოვს შენ რომ ამაივლდი ფოთლები შრიალს ამოგაყოლებდნენ რა წელი ქონდა როგორი მიილაცებოდი ცოცხალიანე დაისქალი რა გასაკვირია რომ ცოცხალი იყო რა კეთოს გაუმარჯოს ბაბუნ. გაუმარჯოი. რომელიც ვინეც ისეკლა სადიღადრავს კელფეხს თონის ფიჩხის თინა. გაუმარჯოი. კეთოს გაუმარჯოს თავისი მოღლილი გულით და სიკრმითა. კეთო იწმინდა კერაი გაუმარჯოი. შენ ჩემი მზეხარ ამო მავალი მე გული მტკივა მომეცე წამალი
მინდა ქვეყანაი გავაგებინო ლამაზო რომ შენი ეშხით მე ვარ დამწვარი მინდა ქვეყანაი გავაგებინო ლამაზო რომ შენი ეშხით მე ვარ დამწვარი ხირხა პირველი კლასიდან მიყვარდი ბიჭო გახსოვს კოკა რო გამიტეხე ე მაი რაშა უბრალებელი იყავ ბიჭო გაუხელ სიყვარულს გაუმარჯოს ბაბულ გაუმარჯო მიყვარხარ ბაბულ ბაიმე ნუ გეშინე თუ კარაფერი არ გამოგვია რუსეთში წავა ბაიმე ო გენაცვალე ნუ გეშინე რუსეთში წავა ბაიმე ბაიმე, ნუ დამიბნელებს ეს ბიჭო. ბაიმე, აქ ვერ დაგნებდები ბიჭო. მინამ ხელარ მოაწერ, ვერ დაგნებდები ხირხა. ბაიმე. ვაკარაფერი არ გამოგვია, რუსიჩი წა. ბაიმე, კარო. ო გენაცვალე. ბაიმე, ხირხა. ბაიმე, ხირხა. შენ სადაც აჭერვის დოზე ვისხორე ბიჭო. ოღონდ აქ ვერ დაგნებდები ბიჭო. ბაიმე. ხელოდება შენს მანქანას. სირცხვილია ბიჭო. შენგელიძე მარო. აქ ვარ. აფერის. ვარ. ბოჭე ლამაზაშვილი ბაბულა. აქ ვარ, აქ. აბა ბაბულ გაისინჯე, მადლობა. ქვაჭრელი შვილი კოლა. ანასი. მანდარი. პაკიპუკა. აკავა. თვითონ სადაგდია? აო, დაი. ო, ძალიან. ეს კი ვარ. ნიშანდობლივა თერაპია. ჰა, გადამრევს ეს ხალხი, გასო? ჯორა ყველა ეხლა დასწობდი და რანაც სილი გამოგივარდა ეგეთი. გივია. გივია, შენ ძმას ადარის? კაცი მწყობილები და გამაიყვანე და ეხლა კითხულობ? გამოდი ეხლა ვეწამოყე.
სად მიხვალ ბრუნდ? ცხვარში რა დაგჩენია? ამ არ გადავჩენია. რა და ენა რა გავს? ან შენ თავს რა დანჯავ, ან მე რა დუმდანჯავ. Самоте да чеки манканас. Тели софели гело. Сирцвелия бичо. Кола кет, акет да дан, азе. Оге, кари. Кари. Маро. Ოდი ჩადე ქალო, სურათის გადაღება შენ არ გინდა? რად მინდა შენი სურათი? დაალაგე რუში ჩავიხედა და დაინახავ ჩემ თავს. რა მოიგდები ვეღარ ჩაიხედა. მოდი, მოდი, სურათ სამახსოვროა. შეჭამა რა გული, შეჭამა. ეს შეჭამა. რა მოიგდები? დაალაგე დროზე გაწუ, დაალაგე. გაი. ეგე. აბა მაყოლა, ჩადე კიგენებს ხოლმე. რამდენი ხანია გელოდებიან ამ ხანაგები? მიდი. ეგრე არ დარჩეთ ხალხო? ადით მანქანაზე საქმე გველოდება. აღარ უნდა გამოვიცვალოთ. ეგრე დაბორკილებმა როგორ უნდა იმუშაოთ? და უნდა გამოიცვალო ბიჭო. რა სურათის გადაღების გულისვით დავყარეთ ამოდენა ცემრი და რული მე და მაქალმა. აბა ეხლა ადით მანქანაზე და როგორ გინდა ისე გაიათკეთებ ჩხომის უნარი და ხალხი. ა ვის ფერაფარაკები? დაზე. მიდი. მოდი შვილი, მოდი. მიეშველე ბიჭო, მიეშველე. აბა მე, ჩემი პირველი ხმრის დამკარგავს. აი ეგეთი მხიარული ფერის კაბა შემეფერება. იმას რა დაკარგავს ანა? სამარად ჟამოთ ცოცხალი იქნება შენ ხელში. დავაძი ფეკალო. ველა დუმა. ერთნაირი ხალათები იმიტომ ჩაგვაწვეს, პირად გრძნობებს უნდა გაუმკლავდეთ. ვასა მოვლა და პატრონობა უნდა. პირადი გრძნობების გარეშე ერთი დღეც ნუ მაცოცხლოს ღმერთმა. ე ხალათი დამიჯერს. ადი მანქანაზე. ნახე ციო განთხალი როგორ დაშეშმინდა ხალ ხალათში. ხავ ამბობ, გავთანაბრით. ხოდა გულმაც რაღაცნაირად დაიშტრე. აბა, ადი ადი ზევი, ადი. გამარჩი. ვარეშე, ეგაც. ადი კალო, გოდე. დე დე. Ha ha ha!
lale, nani mas olubes venet svale. Eh, ne-am văzut cu câte te loc?